საქართველოში ხარ დაბადებული, მაშინ ეს თემაც გეტკინება და ამ 4 მეგობრის ისტორიასაც კარგად თუ არა საშუალო დონეზე მაინც გაიგებ. კინოსტუდია სანგუკოსა და კონტროლ სტუდიოს კინოპროექტი ხუთის ფარგლებში კიდევ ერთი ფილმი იხილავს დღის სინათლეს. Დაბადებულები საქართველოში, ასე ქვია თამარ შავგულიძის ნამუშევარს, რომელიც აგვისტოს ომის შემდგომ პერიოდს მოიცავს და 4 უახლოესი მეგობრის ისტორიას გვეყვება. Ishinarci, რომელიც ფილმის გადაღებების დასაწყისშივე გაჟღერდა, ოდნავ სახეშეცვლილია. ნამუშევარში მძიმე განწყობას კარგად შერჩეული მუსიკალური ფონი ქმნის. Რა თქმა უნდა, ფილმის წარმატებაში მთავარი როლის შემსრულებლები შესანიშნავი ოთხეული. ნუცა კუხიანიძე, თამრი ბზიავა, ვანიკო თარხნიშვილი და გიორგი გიორგანაშვილი არიან. Ომი არ გადის, ეს ილექება და შენში არის და რაღაც მითუმეტეს როდესაც რაღაც შინაგანი დამარცხების გაქვს რაღაცა განცდა რა. თუმცა ეგ არის ზუსტად ამ ფილმის ყველაზე დიდი პლუსი ჩემთვის, რომ მიუხედავად აი ამ ყველანაირი მინუსის, ტკივილის, ამ რაღაცა უარყოფითი ემოციის, ეს გმირები მაინც ოპტიმისტები არიან. Გმირი განსხვავებულია, თუმცა ერთ ენაზე საუბრობს. ყველაზე ინდეფერენტული გიორგი გიორგანაშვილის იგივე ბახალას გმირია. რკინის კაცი იყო, ხო ხედა, უნერო არტირო და არაფერზე არ ღიზიანდებოდა, არ ლაპარაკობდა. მე ძალიან ემოციონალი. ორი ვერსია იყო გმირის, რობოკოპი და მეორე ისეთი ჩვეულებრივი ადამიანური. რაღაცა ესე ჯობდა ფილმისთვის. რობოკოპი ყოფილიყო. რუსებს რობოკოპებს უნდა გაუშვათ. ვანიკო თარხნიშვილი და რეჟისორ ქეთი დოლიძის ქალიშვილი თამრი ბზიავა მეუღლეებს ასახიერებენ, რომლებსაც საკმაოდ დაძაბული ურთიერთობა აქვთ. ესენი იმდენად ბავშვობის მეგობრები არიან და იმდენად შეიძლება მეგობარი ყავდეს, მაგრამ რაღაცა ერთ ენაზე არ ლაპარაკობდნენ, მაგრამ ზუსტად ალბათ ეს ის შემთხვევა, რომ ეს ის შემთხვევა, როდესაც აი ზუსტად შენი მეორე ნაწილია, იგივე შენი მეგობარია, შენი, რა ვიცი, ყველაფერი ალბათ რა. ამ ადამიანებმა შექმნეს თავისი სამყარო, ამ ცოტა ბანალურად ვიტყვი, წარე რეალობაში, ხო? შექმნეს თავიანთი სამყარო, რომელშიც ცდილობდნენ თავის გადარჩენას, რომელშიც ყველა მონაწილეობდა, ესეც მათ შორის შემი გმირის, მაგრამ ეს იმდენად შედარებით უფრო ემოციური კი არა, სპილჩივი, როგორ ქვია ამას, ფეთქებადი იყო, რომ ვეღარ მოითმინა, ვერ გაუძლო ამ იმას, რა ქვია, ვერ გაჩერდა, ვერც აქ წარე რეალობას ვერ გაექცა, ვერ მოიტყუა თავი და ბოლოს წავიდა და იმასაკნა ფინალი ნახოს მაყურებელმა არ ვიტყვი. ერთ-ერთმა მსახიობმა ასე გითხრა, ჩვენი ოთხეული ჩვენს თაობაში ომის გამოხატვის სიმბოლოაო. რამდენად ერგება დეპრესიული ან თუნდაც ინდეფერენტული განწყობა რეალობას, ამას მაყურებელი 28 აპრილიდან გაარკვევს.